საპარია ყველაზე როგორც ჩვენ გონი აქ გზა იქნება ვა და 23 ქვეყნის ვიზიტორი ყავდა ჩვენ ეს კურორტი ჩვენ დღეს გვაქვს ისეთი როგორც გვაქვს მდინარე ანგარიში ხოლო 2052-ზე და არა მარტო ქვეყნის გარეთ ქართულს ვაცნობთ და ოფიციალურად დავახმაურებთ ჩვენ შვილებზე და ჩვენს მეუღლეებზე. პირობის განვითარება და დღეს თუ გვაქვს 14 კილომეტრი საზოგადოებრივად ადგილად, შემდეგ 3-დან შემდეგ ის აჭარის მონაკვეთი იმავე დაფეთელა ვიდრე პრემიერ-მინისტრის 4-პუნქტიანი ქვეყნის განვითარების გეგმის მიხედვით ჩვენ დღეს ბიზნესმენებთან ერთად ადგილობრივ მოსახლეობას წარუდგინეთ კურორტი გოდერძის განვითარების შესაძლებლობები. მინდა ყველას უთხრა, რომ არსებობს გენერალური განაშენიანების გეგმა, რომლის მიხედვითაც კურორტი სწორად უნდა განვითარდეს. ჩვენ აქ გვინდა მივაღწიოთ 3500 საწოლს, რაც რა თქმა უნდა არაერთ სამუშაო ადგილს შექმნის და მოიტანს დოლარს ამ ხარეში. მინდა მოგახსენოთ, რომ 5 დეკემბერს გაიხსნა კურორტი 2015 წელს და დღეს 2 აპრილია, აქ არის ბევრი თოვლი, აქ არის კარგი თოვლი და არის ყველანაირი შესაძლებლობა იმისა, რომ კურორტი განვითარდეს და ჩვენ რეალურად მივიღოთ აქ საკმაოდ მაღალი კლასის ევროპული დონის 4 სეზონიანი კურორტი. ჩვენ გვაქვს მომზადებული საინვესტიციო პროექტები, ამ წუთში ვართ მოლაპარაკებებში ინვესტორებთან და ადგილობრივ მოსახლეობასთან იმისათვის, რომ ამ სეზონზე უკვე მოხდეს რამოდენიმე მნიშვნელოვანი შეთანხმება იმისათვის, რომ დაიწყოს სასტუმროების მშენებლობა. აქვე მინდა აღნიშნო, რომ ინფრასტრუქტურის და რეგიონალური განვითარების სამინისტროს სივრცითი, ასევე პრემიერ-მინისტრის 4-პუნქტიანი გეგმის მიხედვით სივრცითი, ქვეყნის სივრცითი დაგეგმარების მიმართულებით აქ აქვს დაგეგმილი გზის განახლება, რომელიც უკვე ზარზმას და ხულოს დააკავშირებს ერთმანეთთან და შესაბამისად უფრო ხელმისაწვდომს გახდის გოდერძის კურორტს. ჩვენი ძირითადი მიმართულება არის საზაფხულო ტურიზმი, ზღვა, მზე, მაგრამ ბოლო პერიოდში ჩვენ დავგეგმეთ ის მიმართულებები, რომელიც მთელი 12 თვის განმავლობაში შეძლებენ ტურისტების მიღებას, როგორც ზღვა, ასევე ამ შემთხვევაში სათხილამურო კურორტი გოდერძი იქნება ერთ-ერთი შესანიშნავი კურორტი, რომელიც დაახლოებით 5-6 თვის განმავლობაში შეძლებს ტურისტების მიღებას და ჩვენ შესაბამისად საზაფხულო ტურიზმს ჩავანაცვლებთ საზამთრო ტურიზმის და ყოველწლიურად გვექნება უწყვეტი ნაკადი ტურისტებისა. მივესალმები ასეთ ფორუმების ჩატარებას, სადაც სახელმწიფო კონკრეტულად თავაზობს ბიზნესს თავის მხრივ და მონაწილეობას ინფრასტრუქტურაში. ამე თუ საკმაოდ მძლავრი ინფრასტრუქტურა უკვე განვითარებული და გასავითარებელიც არის, გზები და ასე შემდეგ. ძალიან საინტერესოა ტურიზმის განვითარებისთვის და ჩვენი კომპანია იცით, რომ ჩართულია სათხილამურო კურორტების განვითარებაში და სერიოზულად შევხედოთ ამ შესაძლებლობასაც. მე მქონდა საშუალება, რომ დავშვებულიყავი და არაჩვეულებრივი ტრასებია, საკმაოდ გრძელი, არაჩვეულებრივი საბაგირო და ყველაფერი ეს იმის საშუალებას და წინაპირობას იძლევა, რომ აქ იქნება საკმაოდ სერიოზული საერთაშორისო სტანდარტის კურორტი. მადლობა მინდა უთხრა დღევანდელი დღისთვის ბატონ დიმიტრისო, ჩამოვედით, ნახეთ ეს უნიკალური ადგილი მართლაც. ვფიქრობთ, რომ პოტენციალი დიდი აქვს ამ კურორტზე და აუცილებლად დავინტერესდებით ახლო მომავალში და წარმოვადგენთ ჩვენი მხრიდან პროექტს. მე ვფიქრობ, რომ პირველ ეტაპზე ეს იქნება დაახლოებით 100 ნომერზე სასტუმრო, დაახლოებით 1 მილიონ დოლარის ინვესტიციას. შესაძლებელია, რომ შემდეგი წლის განმავლობაში ჩვენო კომპანიამ განახორციელოს ამ კურორტზე და ვფიქრობთ, რომ ტურისტებისთვის საკმაოდ საინტერესო ადგილია. გოდერძის უღელტეხილი, რაც ნახეთ, მოყოლა მოლოდინს გადააჭარბა, სიამოვნებით ვიფიქრებთ, ნამდვილად მიემნება
კარგად ბათული ბათუმის თემასაც და თვითონ თოვლის ხარისხიც და აპრილის თვეში რასაც ხედავთ უნიკალურია და საკმაოდ კარგი მომავალი აქვს და მე ვფიქრობ რომ ჩვენ ჩავერთვებით აქ რაღაც დონეზე პროექტს განახორციელებთ. უმნიშვნელოვანესია ფორმატი და ინიციატივა ეკონომიკისა და მსგავსი განვითარების სამინისტროსი, რომელმაც დღეს თავი მოუყარა ბიზნეს და თვითონ წარდგა პრეზენტაციით ბიზნესთან, თუ როგორი ხედვა არსებობს ამ კურორტის განვითარებასთან დაკავშირებით. პოტენცია საკმაოდ დიდია, მაღალია, იმიტომ რომ როგორც ითქვა და აბსოლუტურად ვეთანხმები, ამ კურორტს აქვს არა მხოლოდ ესე ვთქვათ ზამთრის სეზონის პერსპექტივა, არამედ ზაფხულის სეზონის პერსპექტივა. ბიზნესისთვის ყველაზე მნიშვნელოვანი თემა სწორედ ის არის, რომ რაც უფრო გრძელი იქნება ესე ვთქვათ საკურორტო სეზონი, მით უფრო საინტერესოა ინვესტირება ამ ადგილში. საქართველოს რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტრო გეგმავთ შესაბამისი კურორტის განვითარების ხელშესაწყობა, შესაბამისი ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელებას, რათა უფრო მეტი ტურისტი მოვიდეს ადგილზე, უფრო მეტი დამსვენებელი ამოვიდეს აღნიშნულ კურორტზე. ჩვენი გეგმები არის, რომ პრაქტიკულად ჩვენ სამინისტრო საქართველოს ფინანსის სამინისტროსთან ერთად ასრულებს მოლაპარაკებებს დონორთან, რომლის დასრულების შემდეგაც ჩვენ დავიწყებთ მშენებლობას გოდერძი ზარზმის მიმართულებით საავტომობილო გზის, რომელიც იქნება დამატებითი შესაძლებლობები, რათა უფრო მეტი ტურისტი მოვიდეს ადგილზე და ხელი შეეწყოს სამთო სათხილამურო კურორტის განვითარებას. დღეს კურორტ გოდერძიზე ამოვიდა 60-მდე ბიზნესმენი, რომელმაც დაინტერესება გამოხატეს ამ კურორტის მიმართ. ეკონომიკის და მდგრადი განვითარების სამინისტრო მათ შესთავაზა გარკვეული ნაკვეთები, სადაც შესაძლებელია აშენდეს ახალი ინფრასტრუქტურა, სასტუმროები და აპარტოტელები. მათი ინტერესი ძალიან დიდი და ამ წუთას მიდის უკვე დეტალური საუბარი და ჩვენ ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ წელს უკვე რამოდენიმე სასტუმრო დაიწყებს შენებლობას აქ, რათა უფრო განვითარდეს ეს კურორტი.